Шарика мойти. Шарика момент. Шарика. Шарика момент. Это момент. Шарика. Thank you.
ბიჭო, გაიწიეთ, ნუ თუ არა გაქვთ ამდენი ისა, ვერ გავიგე. ე. Ეს ხრაპლი ხო ხო ეს ხრაპლი ხო ხო ეს ხრაპლი ხო ხო გარდაცვლა გამოგმირების სახელი
ძალიან ვიცას სასოლოს ადო შემოგვე გმირობისა და რაცა ინჯერა ინჯერა რა გამო ნამდვილად გმირებმა ეცა პოს ეს თვალი აფსა მე მინდა იმ გმირებს დიდება უსურო მათ ვინც სიცოცხლე დათმოდა თავისთვის ძალათის წინათ ძინას თან დაიწებენ ბუთი. გით რა გჭირდა ვარდეს ისვენი ძმები ვარდეს
სუნელი აღარ ვატებს და ჩვენი სუნელი ეტა ორი ქალი მოიხარ ეს ყოლანო ია ესე მაგარი აიქნე სუნელი ესე გულია ეს ვარდები ის უყედა ძროები მოხალია არც ისეთია ის უყედა ბარი სამი მაშინ დედა საქართველოს ის
20 მაისამდე გავყავ. დედი და დედა საქართველოს სავარგზე და ერთ გაზაფხულში სიმბოლურად ჩავატია და ჩვენ დილის ულამაზეს საათები მივიდა. თუმცა დედი და დედა საქართველოს ყველა ჩვენთაგანის სურვილია მუდა ბედნიერი ყავდეს დედას და დედა საქართველოს. დედის ბედნიერების საიდუმლო ჩვენს გულებშია, ხოლო ერის ბედნიერება თავისუფლებაა. შენ, ჩემი, ჩვენი თავისუფლება. Gaitie, ciao.